მადლობა ბენც. Გამარჯობა, მოგესალმებათ ვანო შოუ პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. Ახალი გადაცემით და ახალი პრემიერით. Რა თქმა უნდა, ვიწყებ ცენტრალური თემით, ძვირფასო მეგობრებო. Ძალიან საინტერესო კვირა გქონდა, ძალიან. ირაკლი ღარიბაშვილი აღარ არის პრემიერ-მინისტრი. Zogi Idzakhis bizinam gaushao, zogi tviton gadadgao, zogi Idzakhis ki ar gadadga gaagdo bizinamo. Kho, vigatsebi amoben gaapangurao, moklet Gharibashvilis gashobas rats gindat is dauzakhet, tvirtmazo fakti is ar agara premier. Chven ki daqtqda guli, imito ro chven zalyan iseti ძალიან ფართოდ ვიყენებდით მის პრემიერობას ჩვენს გადაცემაში და ამიტომ რაღაცას მოვიფიქრებთ, გადავეწყობით, არ არის პრობლემა. Მე ვიცი, ვინც გაუშვა ღარიბაშვილი პრემიერობიდან. Მე ვიცი, მაღალი თხელი შავი პირის სახის კაცი რომ არის, აი მაგან გაუშვა. Მაგის ბრალია ეს ყველაფერი. Ვიცი ახლა ბიზინა რომ არ არის მაღალი თხელი და შავი ადამიანი და შავი პირის სახის, მაგრამ ნოდარმელაძე ხო არის. Raserchodi, no dar, radagishava, amert, ma patiosan, ma premier ministru, ma kacma, ravi, am deni rame gaget, am chodi, kuja kani suza, araperi, arapatie. Charterebis da bakurianshi, misis gamu gagdo, tanamdebobidano, eris mamam. Ai ruambobdit, bizina politiki de darca sulau, kacma, ahla, gaigo charteris, ambis chesahe, ai ahla. Ეგრო ადრე სოდოდა ამდენი ხანი კი არ გააჩერებდა მაგ კაცს მაგ თანამდებობაზე. Ე კი არა, მე ის მიკვირს ამდენი ხანი როგორ უმალავენ სოფლის მეურნეობაში რომ 1 მილიარდი არ ჩაუდია. Ამდენი ხანი როგორ უმალავენ აი ამ კაცს. Ხო გაგიჟდება და გადააყენებს თავის თავს. Თვითონ ბატონი ბიძინდათ. Ეგრო გაიგოს, რომ ეს 5 მილიარდი არ არის სოფლის მეურნეობაში ჩადებული. Ar gaacherebs erti tsami tavis tavs ta im tanandebobaze. Ar arsobs. Me kho vitsob makats. Tsarmogidgeniat Gharibashvili uko meoret gaushva Bizina Ivanishvilma. Guls nu gaitekh Irakli. Mtkitset iqavi. Mtkitset movadro da dashchirdebat Gharibashvili. Ki dashchirdebat. Asia Irakli. Movadro da dashchirdebat shavi sakmeebis mogvareba. Ukadrebelis kadreba. Ხელის შეხოცვა და საწავლენ ისევ მოგადგებია შენ. Აი მე დაიფასე თავი ირაკლი, დაიფასე თავი. Ირაკლი თქვენ უთავმოყარე უკაცი ხომ არ გონიათ? აღარაფერში აღარ გამოგყვებოდა ეგ იქნებოდა ეგ. Ირაკლი ერთი რამ დაიმახსოვრე, თუ დამარცხდი, უნდა იბრძოლო იმისთვის რომ გაიმარჯვე. Და თუ გაიმარჯვე, უნდა იბრძოლო იმისთვის რომ არ დამარცხდე. Ai ეს არის ის წინადადება, რომელიც შენ არასოდეს მოგიხდება, რა ვიცი. Მე ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ არ ჯდება ეს დამარცხება, ბრძოლა და რაღაცები არ არის ახლოს შენთან. Მოკლედ ბიზინას დანიშნულმა ვერც ერთმა პრემიერმა რომ ვერ გაამართლა, ახლა ადგა და პირდაპირ ხელოვნური ინტელექტი დანიშნა პრემიერ-მინისტრად. Ირაკლი კობახიძე. კობახიძე რომ ლაპარაკობს, არ გიქმის განცდას რომ ადამიანი ლაპარაკობს. შეგძნება ეგეთი რომ აი რაღაცნაირად ხელოვნური ინტელექტი გელაპარაკება. Მოკლედ მეგობრებო, პრემიერ-მინისტრი ანუ ქვეყნის პირველი პირი არის ადამიანი, რომელიც დასავლეთს აგინებს, ადამიანი, რომელიც აღლუმის ნაცვლად შეზლონგზე წევს, ადამიანი, რომელმაც მოიწვია გავრილოვი, მე მეც აღარ გავაგრძელებ, ირაკლი კობახიძე. Ამ პოლიტიკურ სიახლეს მინდა გამოვეხმაურო უმარტივესი მათემატიკური აქციობით. Ქართული ოცნების მინისტრთა გადანაცვლებით კორუფციის ბუდე არ იცვლება, ძვირფასო მეგობრებო. Როგორც კი გავრცელდა ხმები პრემიერ-მინისტრის ცვლილებების შესახებ, ირაკლი ღარიბაშვილმა მალევე ჩანიშნა ბრიფინგი და სიტყვით გამოვიდა. Პირველად რომ გააგდო ბიზიდან, მაშინ მე მახსოვს ირაკლი ღარიბაშვილის სახე. Როგორ ნერვიულობდა ეთერში ძვირფასო ტელემაყურებლობა. Ახლა მეორედ გაგდებისას უკვე ჩვეულებრივი ვადიყო ბრიფინგზე. Აი რაღაცა ჩვეულებრივი ვარ. Შემდეგზე რომ გააგდეს, უფრო ხიარულიც კი შეიძლება იყოს, ოთახ იმილიც კონდეს. Ну მიეჩვია რა აი ამ ამბებს რა. Ну პირველი გაგდება არ თული თორე. Მე ყოველი შემდეგი გაგდება უკვე ცხოვრებისეული რუტინა არის ირაკლისთვის. Ბრიფინგზე ირაკლი ღარიბაშვილმა დაიწყო იმით რომ მე თვითონ მივიღე წასვლის გადაწყვეტილებაო.
კი თურმე მთელი გუნდი ეხვეწებოდა დარჩი სად მიდიხარ ირაკლი. დარჩი ირაკლი. ირაკლი ისე თქვას არაო, მე არაო, მეო. დარჩიო, გეხვეწები, დარჩი, დარჩიო, დარჩიო. არაო, კაცო ზაფხულამდე მაინც დარჩიო და მერე წადიო, მერე. არაო, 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 ასე დაუბრახუნებია ხელი მაგიდაზე. დაუბრახუნებია ესე. და ესე ადგა და წასულა. Cargma premier ministrul Moscula suda iciode stavi zode da casla suda nu este asta utcam si magita nu gori premier nu gori adamiani de ta cu alasie niste la segne buli cozira ai mașii cu kieșele buna cu ei pe care s-au cu alasie că ti segne ma condis nu trozi adke de caidi da Sinabdilosi ki es ambavi ase iqo. Aba ekhla da biti biti ekhla biti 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 biti. Ai. Oda amalas kai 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 kai. Ai smarti vat mogvarda ra. Me minda ertis cheva mogtset. Arasudes daijerot narkomanis pitsis, mezavis tsremlebis, prokuroris ghimilis da Garibashvili rom tavisit gadadga, ai ai magis virpaso mego. Mamukam dinarzebs sada Garibashvilis versia gaemqarebida. Vnakhot ra utkhra man jurnalistebs. Asta Irakli Garibashvilis gadaçqvetileba iqo. Rasats dabaqvibdi, kartul otsnebashi bevri martsla profesionali msakhiobia zvirpaso megobleba. Magalitat Mamukam Dinaradze, me fikrob misi adgili ekhla sakartveloshi, ai pirdapir avi avi khelshi aviqvadi, chaviqvadi Hollywoodshi da ik davasakmebdi rame kark filmebshi. Tsarmoidginet, ratkva. Garibashvilis gadaçqvetileba იყო თავის გადაწყვეტილება იყო წასვლასთან დაკავშირებული. Აი ეგ თქვა კაცმა. Აი კაცი რომ ამას იტყვის და არ გაეცინება. Ეხა ის არის მართლა პროფესიონალი. Აი გეფიცები რა. Აი მეც ხო შემიძლია მსახიობობა და ეს რომ თქვა ხო მაგრამ სიცილი მაინც წამსკდება მე ხო. იმიტომ რომ კი შემიძლია რაღაცა თამაში მაგრამ მაინც მაგრამ მამუკას ეს თამაში მართლაც დასაფასებელია. Браво მამუკა. Bravo, სიმღერაშიც კარგი ხარ, სახიობობაშიც კარგია. Შენი მოვა მაისი მართლაც საუკეთესო არის დღეს ქართულ საესტრადო ბაზარზე. Მოდი ამ თემაზე კიდევ ერთი განცხადება ვნახოთ. ბიძინა ივანიშვილის. Რა უნდა დაუწუნო? Ნახეთ როგორი კაცია, თვითონ მოისურვა წასვლა, მე არ მომისურვებია. Აჰა. Აი ესეც როგორი ძლიერი მსახიობია, წარმოგიდგენიათ? ერთი ღიმილი არ გაპარვია ბიძინა ივანიშვილის, ის ეთქვა ეს წინადადება. Ეს უკვე ჰაი კლასია. ჰაი კლასი. ჯეკ ნიკოლსონი, რობერტ დენირო, უკვე აი ამ კლასში თამაშობს ბატონი ბიძინა უკვე. Garibashvilis ამ ცვლილებებში პლუსიც დაინახა. Ახლა თავისუფალი დრო გამიჩდება და დიდ დროსო ოჯახსო დაუთმოფო, კაცმა თქვა. Რაგან აღულებაში რა ახლა შენახვით мама გინახავს. Ბაკურიაში ჰექტრობი ტყე გახსო და წამოწექი და უსმინე ჩიტები ჟგურტულს ახლა რა მეტი და დაგშენია იმ მოჭიბულ სახესაც ცოტას მოუშვებ ცოტა კანს დაასვენებ ამ ნეტარებაში დეტა ეგრე ვიყოთ ყველა რა გუშინ გამართა ქართული ოცნების ხრილობა რომელზეც ბიძინა ივანიშვილიც იმყოფებოდა და რომელზეც უკვე ოფიციალურად დაფიქსირდა ძველი პრემიერის გაქრობა ამ ხრილობაზე სიტყვით ირაკლი ღარიბაშვილიც გამოვიდა და დიდი მადლობა გადაუხადა ბიძინა ივანიშვილს რამდენჯერმე მანამდე წინაბრი ფიქსეს ხო გადაუხადა ქვეყანა მადლობა აკაც დიდი მადლობა მე ასეთი კაცის მნახველი არა ვარ ძვირფასო მეგობრებო მეორედ გააგდო ადამიანი პრემიერობიდან ფაქტიურად მოსახლეობის მასხრათ აქცია დაასცინის სადა დედამიწა და მაინც მადლობებს უხდის ე მე ესეთი არაფერი გამიგია ძვირფასო მეგობრებო აი არ ვიცით რავი თავმოყარეობის რომელიღაც უბანია გათიშული ეთქობა რაღაცა ტვინში რა რავი რა როგორ შევაფასო დიდი შანსია რო გახადო თასაცმლი ამოშანთული იყოს აი ადრე მონებსო შანთავდნენ ხოლმე და ნომრად ალ რავი აი როგორ შეიძლება ის ხო შეიძლება ერთხელ არ გადაუხადე რა მოხდა და რას გეტყვის ოხ ამ გრანდიოზულ პოლიტიკურ ცვლილებებზე საინტერესო განცხადება გააკეთა ხალხის ზალის ერთ-ერთმა წევრმა დავით ქართველიშვილმა ყოფილა ვიღაც ესეთი ადამიანი დავით ქართველიშვილი ნახოთ. მესის რონალდოთი ჩანაცვლება თუ რონალდოს მესითი. სუპერ შედარება. მესი იყო ღარიბა, ანუ მესიში ღარიბა იგულისხმა და ყობა ხა რონალდოა თურმე. ბიზნეს კიდე პელესე ადარებდნენ ადრე ხო გახსოვთ თვითონ აქ ნათქვამი პელესს მადარებენო ხედავთ მთელი მსოფლიოსა ნაკრები აი ამ ერთი პატარა ციცქნა ქვეყანაშია თავმოყრილი ძვირფასო მეგობრები ეს რა ქვეყანაა მართლა რა აი
მართლა რამდენი ამდე ესეთი გენიოსები ყავს. ახლა მთავარია სატრანსფერო სეზონი რომ გაიხსნება ოქტომბრის ბოლოს. ეს გენიოსი ხალხი რომელიმე კაი რუსულ კლუბებში რომ გავყიდოთ კაიფასად ტრანსფერები ხო არის ხოლმე და იხდიან რა კაი ფულს იხდიან რომ კაი მოთამაშე თუ ყავს დაგიბა. Ისე ამ ოპოზიციაშიც კილიან ბაპესნაირი არავინ გამოჩნდა რომ თქვენ ჩაგანაცვლოთ რა ერთი ნორმალური ფეხბურთელი ვერ ფეხბურთელს ვერ ნახავ ოპოზიციაში აი ნორმალურს არა ფეხბურთელები იყავს მაგრამ გოლის გამტანი არ აკვავს არავინ ასე მთელი დღე დადია და დააგორავენ აი ამ ბურთს ერთი სტუდიიდან მეორე სტუდიაში მეორე სტუდიიდან მესამე სტუდიაში აი თავი საჯარი მოშვი რომ თამაშო მე ხოლმე ხო იცი ფეხბურთელი არიან ეგეთი ფეხბურთელები რომ არ გადადიან რა ეზარება თქვით გადადიან ამბობენ მინისტრ კაბინეტშიც იგეგმება ცვლილებებიო და ერთ-ერთი ვერსიით თია წულუკიანი კულტურის სამინისტროდან ისევ იუსტიციის მინისტრად გადახავთო. Ну, ესეთი ჭორი გავწე. Сад მიყავთ ხალხო ეს ადამიანი. Ай сад. Ააყვავა თეამ კულტურა. Ააყვავა ეხლა, რაც მართალია, მართალია. Упрецеденტო აღმშენებლობა დააფიქსირა კულტურაში. განსაკუთრებით კინოინდუსტრიაში. კინოინდუსტრიაში სულ მალე ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალზე საქართველოს დელეგაცია წარდგება. წარმოგიდგენიათ 32 კაციანი შემადგენლობით. 32. მოდით ვთქვათ საინტერესო სტატისტიკა. ბერლინალეზე საფრანგეთს 8 წარმომადგენელი ეყოლება, საქართველოს 32. სანამ ამ განცხადებას ვკითხულობთ, ორი კიდე დამატებია. ანუ 34 მიდის საქართველოსთან, ძვირფასო მეგობრებო. ქვეყანაში სადაც ქართული კინო ფაქტიურად არ გვაქვს, იქიდან მიდის 32 კაცი. კიდევ კარგი კინოინდუსტრია არ ყვავის აქ. თორე გერმანიას მიგრანტების შემოსევა შეიძლება გონებოდა და შეიძლება საერთოდ საზღვარი ჩაეკეტა. ანუ არ ვიცი და ძალიან საინტერესო შემადგენლობა დელეგაციაში. მთელი პოსტი, ბაჩო, გური, იმედის და პოსტივის ჟურნალისტები, მოკლედ გულაობენ რა ბიუჯეტის ფულით, ბიჭები, გოგოები, რავი, ყველანი რა, კარგად არიან. რა ვიცი, რატომ მიდიან ამდენი, რას მიდიან? აი თქვა, ალაფურშეტია უფასო და საჭმელად მიდიან. თუ რატომ მიდიან, რა უნდა გა? აბა, ეხლა ძვირფასო მეგობრო, დააკვირდით, რაც ფილმები გადაგვიღია ბოლო 10 წელიწადში, რო შეკრიბო, ყველა ერთად, ყველა ფილმი საერთოდ არ თამაშობს 34 კაცი აი ამ 10-ე ფილმში. 10-ეში თან. მშვიდობით დაბრუნდით, რაც თავარია, მშვიდობით. მონოლოგის ბოლოს ერთი ბუმბერაზი ადამიანი გავიხსენო მინდა ძალიან. მართალია მთელი მონოლოგი მასზე საუბრობ, მაგრამ მაინც მინდა ჩემი მადლობა მშვიდობისთვის ამ ჩანახატით გამოვხატო ძვირფასო მეგობრო. უკვე რამდენი საათია შენი მადლობები არ მომისმენია და ეს პერიოდი ისე ვარ თითქოს სიგარეტის მოწევას დავანებე თავიო ასე ვარ ირაკ შხამათ შეერგოს ბიზინა ივანიშვილს 655.345 გადახდილი მადლობა რომელიც შენი აღზევებიდან დღემდე გაქვს გადახდილი ეს მხოლოდ ოფიციალური მონაცემებით ვინ მოსთვლის რამდენი რეფორმა უკავშირდება შენ სახელს ირაკ ღვინის ქარხნების გახსნა, პენსიების გაზრდა, ხელფასების მომატება და ეს ყველაფერი მარტო შენი ოჯახისთვის. შენ რომ დაგცნო და ვინ იცის კიდევ რამდენ ოჯახის წევრს გააბედნიერებდი. ან ვინ მოსთვლის კიდევ რამდენი ტენდერი შეჭმა გინდოდა და ვერ მოასწარი. ესე მუხანათურად აგიკრა ბატონმა ბიძინამ ხელი იმ თეფსზე, საიდანაც ქვეყნის ბიუჯეტი ელაკ. კორუფციაში მართლაც როგორი უსამართლოა ეს ცხოვრება. ამაზეა ნათქვა მიკალაძის ტენდერები ჩუმად არის და ჩემი ჩარტერი ჩხრიალებს. მე მაინც დიდი იმედით ვარ გამსჭვალული რომ შენ მესამედაც მობრუნდები, იმიტომ რომ ბიძინამ ხომ სამობითაა. სუბგი იყოს შენთვის ოლიგარქის ხელი, რომელიც მწიფია. მისი ხელი მწიფია, ის ხომ ხელმწიფია. და ხელმწიფისგან ერთი სილა არ უნდა გეწყინოს. ერთი და პრინციპში ორი უკვე მეორედ გაგაცნეს, ბიჭო. ამას წინათ ქუჩაში მოვდიოდი და ვინახე ქუჩის მუსიკოსი რომელიც სევდიან სიმღერას მღეროდა და თან დოლზე უკრავდა ვაკვირდებოდი დოლს ვაკვირდებოდი გადაჭიმულ ტყავს და ვერ ვიჯერებდი რომ ირაკლი პრემიერი აღარ არის ზვირფასო მართლა საიდან მოდის პრემიერობა და სად მიდის ან მიდის კი საერთოდ თუ დროებით მიეფარება და კიდე მესამედ მოვა ვინ იცის? ვინ იცის? მარა
მეტი არა ჩემ იმპერიო შენ მესამეთ მობრუნდე ირაკლი რა ვქნა ესე მიდა დავამთავრო პროვადელი მონოლოგი უღრმესი მადლობა ჩვენ შოუს მუსიკალურად აფორმეს ბენდი თამუნა ლეკვეიშვილის ხელმძღვანელობით Pasă, megobrebo, trei ani de liceu, nici alții mi-au stumarit, parlament, este deputat, iar bătălii hatia de canoizi. Mintea și ca sodul, ce e partnerii, ore bișe, sahib, gata, se mi-a generalul, sponsorie, compania PSP. PSP, zirita de orientări, mă ocupare, vezi, bisi interesează zrunua. PSP, ce e ojahis aptiaki. Ce e partnerii, compania Sandomi. Sandomi, ahali, vapli, topi, hrașuna, da, mudam ahali. Sandomi, ყველა ზეთ კმილი ზღაპარი. Გაცემის პარტნიორია ვოისჩი, ხმის ბანკი, სადაც შეგიძლია შეარჩიო ხმა შენი სარეკლამო რგოლისთვის ან ავტომოპასუხისთვის. ვოისჩი, აქციე ტექსტი, აუდიო ჩანაწერად. Ახლა მინდა შეგახსოვდეთ ჩვენი გადაცემების ნახვა შეგიძლიათ ჩვენს YouTube არხზე, შაბათშოუ ჯგუფი გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაელოდეთ ბევრ საინტერესო სიახლეს. Ვაგრძელებთ გადაცემას ძვირფასო მეგობრებო, ერთი შესავალი მინდა გავაკეთო, ქართული ოპოზიციის გაუჩინარებასთან დაკავშირებით მინდა წარმოგიდგინოთ საგანგებო ეთერი. იძებნება ოპოზიცია. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. გულთათო თქული მოსახლეობა, ამომრჩევლები იმერეთიდან, სამეგრელოდან, კახეთიდან ღრმა მწუხარებით იუწყებიან რომ 2020 წლის ოქტომბერში რუსთაველის აქციიდან გავიდა და უკან აღარ დაბრუნებულა ქართული ოპოზიცია. ჩვენს რედაქციაში ამასთან დაკავშირებით შემოვიდა ქართველი ხალხის განცხადება, რომელსაც უცვლელად გთავაზობთ. ყურადღება, ყურადღება. იძებნებიან ქართული ოპოზიციის ლიდერები. თუ სადმე შენიშნეთ, კარგად ჩაცმული პოლიტიკოსი, ოდნავ მკაცრი, მაგრამ არაფრის მომცემი გამოხედვით, თხოვთ აცნობოთ ჩვენს რედაქციას. ოპოზიციის ამოცნობა მარტივად არის შესაძლებელი. Მათ ახასიათებთ ისეთი ფრაზები, როგორიცაა: ეს არის თქვენი დასასრულის დასაწყისი, ამ არჩევნებს ესენი ვერ გადააგორებენ, უნდა დავამარცხოთ რუსეთის მარიონეტი მთავრობა და სხვა დარწმუნებული ტონით გაჟღერებული წინადადებები. კარგად დააკვირდით მათ დამახასიათებელ ნიშნებს. ოპოზიცია არის ჭრელი, მრავალფეროვანი, დაქსაქსული და ხანდახან პერმანენტულიც. ძვირფასო ამხანაგებო, კარგად დააკვირდით ამ ფოტოებს. ფოტოზე გამოსახულია ნაციონალური მოძრაობის ლიდერი ლევან ხაბეიშვილი. მასთან თემოსამ ჩიკო პიტატაზე უფრო შესამჩნევი, სიკაშკაშით გამორჩეული კბილები. ბოლოს ის სპორტის დარბაზში შეამჩნიეს, სადაც ქართული ოცნების წინააღმდეგ დასახარჯ ენერგიას სარბენ ბილიკზე ხარჯავდა. ლევან ხაბეიშვილი ბოლოს სპორტ დარბაზიდან გამოვიდა, მისი კვალი კი სტომატოლოგის კაბინეტში იკარგება. ოპოზიციიდან გავიდა და უკან აღარ დაბრუნებულა გრიგოლ ვაშაძე. ოპოზიციაში დაბრუნებას მას არ ვთხოვთ. უბრალოდ ის მიკროფონი დააბრუნოს ინგა გრიგოლიეს გადაცემიდან რომ გაყვა. სახლიდან არსად არ გასულა, მაგრამ მაინც დაიკარგა გიორგი გახარია. ამ ფოტოზე აღბეჭდილია კარგად დავიწყებული კობა სუბელიანი, რომელიც დიდი ხნის წინ წავიდა ქართული ოპოზიციიდან და კარგ ქვეყანას შეაფარა თავი. ნეტა მეც მასზე დავკარგულიყავი. ოპოზიცია შესამჩნევი იყო სამგორის ტერიტორიაზე. ტევე პირველის პოლიტიკურ ток-შოუში, არა ბოდიში, გატყუებთ, ბოლო შესამჩნევი მთავარ არხზე იყო დებატებში, არა ბოდიში, ბოლო შესამჩნევი იყო ფორმულას ეთერში, არა არც ეს არის მართალი, ერთი წამით, მოკლედ ამ ბერმუდის სამკუთხედში ტრიალებენ და თუ ვინმე შენიშნავთ, აუცილებლად შეატყობინეთ საქართველოს მოსახლეობას. გამოშვების ბოლოს მინდა ჩვენი რედაქციის სახელით თხოვნით მივმართო ინგა გრიგოლიას, ამხანაგ დიანა ტრაპაიძეს, ამხანაგ ეკა მიშველაძეს და უამხანაგეს ეკა კვესიტაძეს. უმორჩილესად გთხოვთ, რომ ოპოზიციას აუჭედოთ თქვენი გადაცემის კარებები და საერთოდაც ქუჩაში გამოყაროთ ისინი, რათა არ მიეცეთ საშუალება ჩასხდნენ თქვენი გადაცემის რბილ სავარძლებში. თორემ ერთხელ თუ ჩასხდნენ, მერე მათი საჯდომები კომფორტზე ჩვევიან. ძნელია მათი სკამებიდან წამოწევა და ეკარგებათ ნებისმიერი პროტესტის გამოთქმის სურვილი. თქვენ უყურებდით მოამბეს საინფორმაციო გამოშვებას საღამოს 8 საათზე. კარგად ბრძანდებოდით ამხანაგებო.
Vagzele, gadacemas, zid pasul, megobre, mida și abogta, ahali, animațiuri, rubrica, romelșiți, ihilat, politicosebis, ganshoaibul ampluași. Mașa se, animațiuri, seriali, politicuri, cirki, nahot. Moge salmebit, ez gahlaut politicuri cirki. Dami am circis autorii, sulis ceamtbeli, da am puznebeli triuke bisostati da lurgi, magis, cdilueli prinții, pizine acoperi pildi gahlaut. Moglet, lasa stormeti zeli vaketevni, dar ați spune zeca gata gamondis, trebuie să-ți bagați gavaketev. Da ceagitarept, popu seps, ahlamet cu un ceagitarept triux, romeli zuțhon am bilet alarist cu un twist. Am triux meu cu e meurit vaketev. Mie ahlat cu un spalțin, gavacrop premier ministrs. Eu demne geri triuke batenu vidine, mag muhtiqibul qilbi genetsveli batenu vidine. Unda dagiqotsne khilibine, yuke zan mitine bere. Ise da romili kveqnis premieri unda gakro batenu vidine. Chveni, chveni kveqnis premieri unda gavakro Irakli. Eu gekhutsevi erge mekrune tushili batenu vidine. Tugribat gamkherkhi. Ar gamova Irakli. Eu ikni bai skep kuzi gaki tutre batenu vidine. Au mero mili numeri muntu, zizi, ai mero sale murze ucrădat căru amu dihat, căru amicoli cotida nenelaru amu sriel de vida, coi lăsru agipunu zic, ne? Eg numeri adre, iho. Eg hom gavaketet ori atas tormeci. Ori atas tormeci o hipnozi gavakete, tremde mușaups. Ai, ase xari schenad vici mesak bizka keteba. Ani undi game crud. Ki, apa mu emzade? Ahla me gavakro premier sta, gavacen ahals. Eu beton mi-ți nerge mecrură, pe chister pe bzdagi costi tite mi-ți bali și bie net. Au, aman, ho, mama vezi la tavi, tavi scati naurebit. Tu ar gacer de bi, ise gaga cropro, aras los, gaga ce n-arsat. Aba, abracadabra! Ebe birmali se terși vi gechi de axa i den mău hudi, hal, hal! Bodișii, raga ce-ți toma, aba, șegebet premier ministrs! Medile pe bătălui vizirul mi s-a mi demne brunit. Minde romac ci ceh și genco sutri. Vai mie, ise șeț tom aragaț. Aba ta vidan, premier ministri! Madloba amudit isi masculz gablobistis, gmadlob trom mandat kvekana. Ise xalxo ravaxat, rașobat. Bodi și ești tătă adrevo mi vida. Ca apuci de aici, tu rasic vildai mărta, cazu. Hohedat, bune bizala să dăm agresa să nu dăm premierul ba. Focusis care și ce mai ucane, dăm calicații. Ai ce unii ahali premieriți? Tu dăm isoam chitoas, rata mi-a clicat o bachidze premiera do, chetuit. Tauidan, roța e scuia ca naceau de helși, meșinul da halhis mot prin obis pianist. Bagra mag moci în rom, am piala zili arconia. Ami da vința unda dau sa premierat, mișinul om tkweni mot prin obis piala, ara sa de sa iseba. Ai e saris? Realoba! Vagzele, gădăți semnă să mii de ce găsă de cei partneri bine să aibă gădăți semnă generalul sponsorii a compania PSP. PSP zilita de orienteri, monhmare bezde da mii interese bze zrunua a PSP, cei de ojahis aptiaki. Agrete cei partneri a compania Sandomis. Sandomis ahali vapli topi, hrașuna da mudam ahali. Sandomi, hvelaze tkbili zgapari. Gatsemis partneria Voici, Khmis Banki, sadats shegizliat shiarchio khma sheni sareklamor golisvis an avtomo pasukhistvis. Voici, aktsie teksti audio chanatsedat. Kidev ertkhs shegakhsedat, chven gatsemebis dakhva shegizliat chvens YouTube parkhse shabatchov jgupi, gamoitseret da daelodet bev saintereso siakhles. Vagzelebt gatsemas samtarobo tsulebebtan dakavshirebit, ktavazobt musikalur nomers, bizina mamali khalebi da premierebi. Mi-a și gaxonul tot simbolul chatarilea studia in sound, ci in soundi studia romelsat vendobi. Nahot. Timp pasă pe care mi-a sau ce liga se distumări, hatia de canoi.
ძალიან ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვდით ჩემს ჩემს გადაცემაში სტუმრად. დიდი ხანი არ ყოფილხარ, ბოლოს იყავი, მე სხვა ტელევიზიაში მუშაობდი. ხო და იქ იყავი. მგონი აქაც ვიყავი. არა, აქ არ ყოფილი. არა. თქვა სტუდია გეშთები, ინგა სტუდია არის და გუშინ იყავი ინგასთან და მაგიტო შეიძლება უკვე აი გონია რომ აქაც იყავი. მარა დიდი მადლობა შენ, ანუ და ყველას დიდი მადლობა. იყურებთ სულ და ძალიან ესე მიხარია რომ შევხვდით კიდევ ერთმანეთს. დიდი მოხვედი, Ford Mustang-ით ხარ მოხვედი, იმიტომ რომ არა, ტაქსით მოვედი. ხო, იმიტომ ეს კაპუჩი და ეს Ford Mustang-ი ლამის ლიდერი დაგვეწვა ხო. ისეთი ამბავი იყო მისი რა. რა თქმა უნდა ეს ხო. დავიწყოთ აქტუალური თემატიკა ბევრია და შენ საინტერესო თიცი ხოლმე შეფასებების გაკეთება რა. გუშინდელი ამბები იცით ხო, ყრილობა იყო ძალიან კარგი, დიდი ესეთი ახალი პრემიერ-მინისტრი ხო და ნუ იქ ძალიან საინტერესო გამოსვლა ჰქონდა ბატონ ექსპრემიერს ირაკლი ღარიბაშვილს, სადაც გვამცნო რომ აბსოლუტურად ყველაფერში ვართ ლიდერები. ხო? და დიდი ეკონომიკური ზრდა გვაქვს თითქოს. დი ყველაფერში გვაქვს ეკონომიკური ზრდა. და რა ვიცი, მე ძალიან გახარებული ვიყავი მაგდგუშინ, ძალიან მთელი დღე გახარებული ვიყავი. ყოველად. რატო? ანუ ესე იგი გამოდის რომ თეორია აქვს ესეთი, რომ აი ყველაფერში გვაქვს ეკონომიკური ზრდა, ყველა მიმართულებით. ანუ ჩვენი ხალხი კარგად ცხოვრობს, რაღაც ორ ციფრო, რაღაც გაორმაგებულია თუ რა ვიცი, გასამაგებულია და ასე შემდეგ და სინამდვილეში რა ხდება? ხო. ანუ ეს არის ამას ქვია პანდემიის ეფექტი. ანუ აი ძალიან მარტივად რო აუხსნათ ადამიანებს, იმიტომ რომ ჩვენ გამოვიარეთ პანდემია, როდესაც პრაქტიკულად ეკონომიკური ზრდა არსად არისო, იყო ნული და იმაზე უფრო დაბლა და ჩვენ ისეთი სიგიჟეები გამოვიარეთ, მაგალითად როგორიც იყო რომ მანქანაში ცოლი და ქმარი ერთად ვერ ხდებოდნენ. ხო, ხო გახსოვს. აი ეგ რა მაგარი. ანუ გამოვიარეთ каранტინი, როდესაც მე მაგალითად სახლში სადაც მარტო ვიყავი, იქ არ გამიშვეს, რომ ჩამოვფრინდი და სადღაც სასტუმროში ვიყავი. რავი, ორი რაღაც საათი დღე თუ რაღაცა, რომ რამდენიც იყო, არ ვიცი. ესეც სიგიჟეში ვიყავით, ხო? ანუ თან პლუს კიდე უამრავი ადამიანი დაიღუპა, მაგრამ ეკონომიკა, რა თქმა უნდა, გასწორდა მიწასთან. ეხა ამას ქვია ესეთი შურდულის ეფექტი, ხო? აი ძალიან მარტივად რომ ვთქვა, რომ ესე იგი, რომ გამოწელა, ანუ როდესაც არაფერი, რაც უფრო ვთქვა, ნულიდან იწყებ, მე წელავ, წელავ და მე უფრო ესე ვთქვა, შორს ვარდება, ხო? ის რაღაც ქვა თუ რაც არის. მოკეთ, ეს ყველაფერი არის ტყუილი და რეალურად ეს არის ყველაფერი იმის შემდეგ, როდესაც არაფერი ეკონომიკური ზრდა ქვეყანას არ ქონდა, რეალურად მიზეზი იყო პანდემია. ხო და ნოლიდან დაიწყო მე ეკონომიკური ზრდა, როცა გაიხსნა. და ხო, ანუ გაიხსნა ეკონომიკა, ამუშავდა ბიზნესი, ფრენა დაიწყეს, რაღაცები შეიცვალა, რაღაცები ამოქმედდა და ეკონომიკური ზრდაც მოვიდა, ხო? ძალიან მარტივია. ძალიან მარტივია და ამას ეს ამბობს, რომ ჩემი პრემიერობის შემთხვევაში და პირველად პრემიერი იყო როდის იყო 2013 თუ როდის იყო 14-ში დანიშნა ბიძნეევანიშვილმა პრემიერად. ხა მაში რატო არისო თქო ეკონომიკური ზრდა ხო? ხო, ხო. მაში რატო? რატო იყო ის უბედურება რაც იყო? 11 წელია როგორ გზნობ თავს, ის რა იცვლება ქვეყანაში? ხო, აი მაგალითად უცვლელობა არის, რა ჯოჯოხეთია, ხო? ანუ არაფერი არ იცვლება. 11 წელი ზოგ ქვეყანაში, რა ვიცი, ვიღაცა მოიგო, ვიღაცა წააგო. ამერიკის შეერთებულ შტატებში შეიძლება ტრამპმა მეორედ მოიგოს ახლა არჩევნები და აქ 11 წელია აი რაღაცა უცვლელი ჯოჯოხეთია, რა. ერთადერთი რაღაცა პატარ-პატარა წინსვლები გვაქვს, მაგალითად წერეთელი დასრულდა. ხო. ეხა კასპი დასრულდება, ხო, ის ტენდერი, რომელიც აქ გააგდეს აქედან, მერე კასპში გადაიტანეს. კორპუსები ამოდის. აი მაგალითად მე შემიძლია გითხრათ, ჩემს გარშემო რა იცვლება? ახალი კორპუსები შენდება, ხო? ანუ ეს თბილისის რაღაც ბევრი, ხო? ამიტომ ეს არის ის უცვლელობა, რომელიც ჩვენ გვაქვს და რომელიც უნდა შეიცვალოს ახლა 2024 წელს. ანუ ესე იგი, შენ ამბობ ახლა, რომ ღარიბაშვილი რომ შეიცვალა და კობახიძე რომ მოვიდა, არაფერი არ შეიცვლება. კარგი რა ხათი. კარგი რა ხათი. აუ ესეც ხო არ შეიძლება ახლა? აი მართლა ყველაფერზე ხო შეიძლება, რომ თეთრზე ვთქვათ თეთრი და შავზე ვთქვათ შავი. და ბიძინა დემოკრატი. რატო გაუშა ღარიბაშვილი? მეორე. აა ეგ ცოტა ხო, აი მეორეც რა ვესო უნდა და
გამოუშვა. ანუ ყველაფერს რასაც აკეთებს ივანიშვილი, აკეთებს საკუთარი ინტერესები და გამომდინარე. ანუ რა ვიცი, შეიძლება ესე მოეწონა უცებრო, ის მოვიდეს, მოდი ახლა მომწყინდა, ხო, რაღაცნაირად თამაშობენ რა, პოლიტიკური მომწყინდა. პოლიტიკური მომწყინდა. პრემიერ-მინისტრი რაღაცნაირად მომწყინდა. Au, la magari ce pasă. Ყველაზე, ყველაზე საძაგელი ამ ყველაფერში რა არის ეს ამაზრზენი, ეს არის პოლიტიკური ფაფეთიზმი, ხო? Ანუ ეს ეს არის პოლიტიკური, აი მარიონეტები დრო ყავს, ხო? Ანუ სათამაშოები. Ანუ რო შენ ვისაც გინდა, ანუ როცა არაფერი თანამდებობა არ აქვს, ვისაც გინდა, სადაც გინდა დანიშნავ მოხსნი, თქვა ღარიბაშვილი არ მოგწონს, ზოგი ამბობს რომ კორუფციის გამო გაუშავდა. Მე ხა კორუფცია რა პრობლემაა ბიძი კლეპტოკრატიაში და ოლიგარქიაში. Ხო მაგარი თქვა თან ბიჯინა კაცო, რომ რამაგარი ბიჭიაო ირაკლი ღარიბაშვილი. Არა, ამას რას დაუწუნებდიო? რამაგარი ბიჭია ირაკლი ღარიბაშვილი თავისი წავიდაო, ანუ ეს თქვა გუშინ. პირველად რო თქვა, გახსოვს ანუ რომ მოვიდა ჩემთან და ჩემ ხოცა გამიშვი სახშიო. Არა, არა, ეგრე კი არისო, ეგო, ეგ მოვიდა ჩემთან, ეს ხათაშო ირაკლი ღარიბაშვილი მოვიდა ჩემთან, რომ პირველად რო გავაუშვი. ჩემთან მოვიდაო და მითხრა, რომ ბატონო ბიძინა. Хом არ მოვიდა დრო რომ მე წავ აი ზუსტად აი ამ ფორმულით ეხა არა არა ესეც ბურჭულაძე ეს თავდაცვის მინისტრი ხო ბურჭულაძე თუ როგორია ხა ხო ანუ თავდაცვის მინისტრო ბევრი მეხვეწეო მარაო არ დარჩაო ჯუანშერ ბურჭულაძეს ანუ ეს ეგა ნუ გარიბაშვილი ისი ფრაზაც მაგარი იყო რომ მეხვეწენ ზაფხულამდე დარჩენილიყავ მაგრამ მე ფეროში უნდა და ბურჭულებს გადანაცვლება იცი რა შენს არ ვიცი აქ პოლიტიკურ ჯგუფია ხო შენი ევროოპტიმისტები აი ევროოპტიმისტები ოპტიმისტები რატო დაარქვია ამ ქვეყანაში სიტყვა ოპტიმისტი რატო დაგჭირდა რომ სადმე გამოგეყენებინა იმიტომ რომ არსებობს ესეთი მიმდინარეობა როგორც არის ევროსკეპტიკოსი ხო ანუ ეს მაგალითად ვიცი რა ჯერა ევროკავშირის არ უნდა ევროკავშირში რაღაც ესე თქვა ინტეგრაცია და ევროოპტიმისტები იყო ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული პოლიტიკური ჯგუფი სხვა შორის უკრაინის რადაში 2015-16-17 წლები ძალიან საინტერესო ინტერფრაქციული ჯგუფი ბევრი ჩემი მეგობარი მუშაობდა ეგ და რაღაცნაირად ეს საინტერესო იყო მათი თქვათ ევროპული ინტეგრაციის კონტექსში მათი მთელი ეს საქმიანობა და ესე მოვიფიქრე და დავარქვით ევროოპტიმისტები. შენ გაფართოვდა ეს ჯგუფი ახლა რა ვიცი. Ну, ახლა მეც მაგას რომ ბევრი ოპტიმისტი ყავდა სამ ქვეყანაში. ბევრი ევროოპტიმისტი. ბევრი ევროოპტიმისტი, ხო. მაინტერესებს გეგმები როგორი ახლა ხატია ვიცი რომ ცუდი გეგმები არ გექნება. რაღაცა გეგმები მაინც გექნება ამარჩევნებზე. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანების გაერთიანება რაღაცა კონკრეტული იდეის გარშემო იმ ადამიანების, ვინც ძალიან შორს არის პოლიტიკური კორუფციისგან, ვინც ფიქრობს, რომ ამ ქვეყანაში მართლშესაძლებელია რაღაცის შეცვლა, ვინც ფიქრობს, რომ განვითარება უნდა იყოს სრულ და შეცვლა ქართული ოცნების უნდა იყოს სრული კონტრასტი ქართული ოცნებიდან, აი სრული კონტრასტი, როგორიც არის, თქვა ბიძინაიონიშვილი და ქართული ოცნება, იმის საპირისპირო უნდა იყოს, თქვა ის პლატფორმა და ოპოზიცია, ძირითადად. ამიტომ კი რაღაც გეგმები არსებობს, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თებერვლის ბოლოს ეს ყველაფერი გახდება ცნობილი. ანუ შენ ამბობ, რომ შენ კიდე თქვა, რომ რეალურად ფულით ბიზნეს დამარცხება შეუძლებელია. Არა, არსებობს იდეა. Არა, ფულით და რაღაცა ეს პოლიტიკური, თქვა, ფაფეთიზმით არ არსებობს. ხო, არსებობს ბიზნეს დამარცხება, იმიტომ რომ ფულიც მეტი აქვს, ფულიც ბევრი აქვს, ადმინისტრაციული რესურსიც ეხმარება. ეხმარება ყველა ის ადამიანი, რომელიც ჩართული ამ ეს მისი კოჰორტა პოლიტიკურ კორუფციაში, ამ კლეპტოკრატია რა არის ზოგადად, ხო იცი? ეს არის ქურდების მართველობა, ანუ პირდაპირ ესე ითარგმნება. ანუ ქურდების კი არა მარტო ის ქურდები, ანუ ქურდები, ვინც აი იპარავენ ბიუჯეტიდან რაღაცა, ხა წერეთლის გამძივზე რაც მოხდა, ხო, მაგალითად, რომ მოიპარეს და ბოლოს მე მგონი ღამე თვითონ კალაძე აგებდა. ისეთი გაუგეს მე და თვითონ კალაძე აგებდა. ანუ ეხა წამედგე რუსთავოს რო გადათხრიან, მე როდეს გააკეთებენ და მე მგონი აღარ თხრიან, იმიტომ რომ არ ჩემნებიან თქვა. არ მოგიდგენია რომ ნახევარ თვეში ფლიან გამძირზე დააგეს ასფალტი. ანუ არ მოგიდგენია რომ რა როგორ პატა ცოტა პატარა ტემპებში შეეძლოთ აი ამ გამძირის გაკეთება. არა, მეტყვი პოლიტიკური ის არის, კორუფცია, კლეპტოკრატიული ის არის მართლობა. ეს ხო უფრო გასაბრაზებელია, რომ ერთი წელი ჯოჯოხეთად გიქციეს,
იმის გამო რომ ვიღაცა ტიპს გაწერილი აქვს სამუშაოები ერთ წელზე და ფული უფრო მეტი აქვს. არა, უფრო მეტი გასაბრაზებელი, იცი რა არის? ეხა ჩვენ კი გვაქვს იუმორისტული გადაცემა, მაგრამ ეხა პოლიტიკა განაპირობებს ჩვენ ყოველდღიურობას, როგორ ცხოვრობთ, ხო? და მოდი ვთქვა, ეხა უფრო მეტი გასაბრაზებელი არის ის, რომ ჩვენი ფულია შეჭმული. აი, ჩემი, შენი, там у нас ერთ ყოველას ფაი ვინც აქ არიან. ჩვენ რო ვიხდით გადასახადებს, რომელიც არ არის ცოტა. Ერთხელ ნუ პოლიტიკური ნაწილი გადავიაროთ. მე მაინტერესებს ახლა პოლიციის აკადემიის საქართველოში? საქართველოში. პოლიციის აკადემიის რექტორი იყავი, რომელ წელში მიხვედი? 2007-ში. 7-ში მიხვედი, ხო? ნუ მაშინ ყალიბდებოდა უფრო, ხო, რაღაცა პოლიციის სისტემა, ხო, იმიტომ რეალურად ხო მაქედა უნდა დაიწყოს პოლიციის რეფორმა, ხო? კი, პოლიციის რეფორმა იწყება, განათლებიდან იწყება ყველაფერი. ძალიან კარგად მახსოვს, ახლა დიდი ხანი გავიდა მართალია, მაგრამ საუკეთესო ადგილად იქცა ჩემი აზრით და ძალიან ბევრი ადამიანის მუშაობით. ეს რაც შემიძლია თქვა. დანში არის, მეგობრო. და ეს არის გმირ კურსანტთა ქუჩაზე, დანში, პოლიციის აკადემია, მაშინ იყო მილიციის სკოლა ადრე. მანდაც იყო აბანამდე კორუფცია თუ როგორ არის? რა როგორი მეთოდები ხა ჩვენ დროს ახლა ზოგადად ჩვენ კორუფციაში გავიზარდეთ ანუ ის პერიოდი. აი რა ვიცი, ჩათვლებზე მაგალითად იყვებოდა ხოლმე ხალხი, რომ ჩათვლებზე დადიყო რიგი, ზოგს ფული, ზოგს რავი ბოცები, რა ვიცი, რაღაც ეს ღვინო, ზოგს არა, გააჩნდა საგანს ხო ხა არა მნიშვნელობა არ ქონდა. ფული საგანი თუ იყო? იქ ხო ვინც იყო, ხო, მაშინ გვიყვებოდნენ ხოლმე. ამიტომ ეს კორუფცია, რომელიც პრინციპში ჩვენ და გვახსოვდეს, რომ ჩვენ საბჭოთა წარსული და გადმოსულ საბჭოთა ოკუპირებ ბული წარსულიდან გადმოსულ ქვეყნებს ეს კორუფციული წარსული გვა ყოველას. ჩვენ მოახერხეთ რომ კორუფცია დავამარცხეთ. ეხა ისევ წამოყო თავი, მაგრამ ეს კორუფცია დამარცხდა და ამიტომ მნიშვნელოვანია რომ გვახსოვდეს და უშოთ რა იყო თუნდაც 2000 აი შე რო ეხა უკრაინის პოლიციის უფროსი იყავ მთელი უკრაინის. ხო, ნუ ხე წარმოიდგინე, მაშინ რა მდგომარეობა იქნებოდა ხე კორუფციის მხრივ, ეხა იქნებოდა უბედურება, ხო? დაინიშნე ხო მაინც პირველი ხო ფიქრობ რომ ახლა ეს სად დავინიშნე რა აი მთელი ამ ხელა ხო ეს მონსტრების ოღონდ რა როგორი დროა ნახე 2015 წელია 2014 წელს მაიდანი მოხდა და პირველი იყო ის რომ მასშტაბები ხო დიდია ნუ 130000 პოლიციელი ყავდა მაშინ ნუ მილიციონერი რომელიც მე პოლიციელი უნდა გამხდარიყო და აი მაგათ ისეთი მაგალითებს ყვებოდნენ ბოლოს უკვე ისე იყვნენ რომ გათავხედებულებიო ჩემი ერთი კოლეგა მიყვებოდა რომ ქრთამის ასაღებად ანუ კი არ ხვდებოდნენ ერთმანეთს ახლა მოფარებულ ადგილებში, ასაბებნელ ადგილებში. ეგ დიდი ღობე იყო, შინაგან საქმეთა სამინისტროს დიდი ღობე ჰქონდა ესეთი დიდი, ხო, კიევში. და კი არ მიდიოდნენ სადმე, ასე ღობიდან ისვრიდნენ პარკს. პოლიციაზე პარკი. ხო, ანუ რაღაცა ხო უკნიდა, სადაც კამერები ხო, ხო არისო მაშინ ეს მთელ პერიმეტრზე განლაგებული და ესე ესეთი ძიმე რეალობა იყო. იგივე როგორც საქართველოში იყო, თქვათ, მანამდე მოლდოვაში გევადა ერთ მაგალითს ერთი გამახსენდება სულ მოკეთ უკრაინაში რივინსკაი ობლას ან როვნოს ოლქი სადაც მოიპოვება ქარვა ხო ანუ ქარვა რომელიც არის ეს ძვირფასი ხო ანუ ქვა ძვირფასი ქვა მინერალი და შედარებით არის მსუბუქი ეს მინერალი და მოკლედ ქანები რეცხავენ და მე ეზემოთ ამოდის ხო რაღაც თელი ორგანიზებული დანაშაულის სქემა იყო ამ როვნოში ანუ თელი ეკო კატასტროფა იყო და რა ვიცი თელი სერიოზული პრობლემა იყო ის რომ როგორ მოსპო ეს ორგანიზებული დანაშაული იმიტომ რომ ამ ქარვის უკანონო მოპოვებას აი ესეთ სულ სიტყვას გამოვიყენებ ხო აი ფარავ და კრიშავდნენ კანონიერი ქურდები მაგალითად ხო ანუ რაღაც ის რომლებიც შეკრულები იყვნენ მე თქვათ კორუმპირებულ ჩინოვნიკებთან და ასე შემდეგ. მოკლედ ერთ-ერთი 2015 წელს დაიწყო ამ კანონო მაინინგის ქარვის ბურშტინი, ასე ქვია, უკრაინულად მოპოვების წინააღმდეგ ესე დაიწყეთ ესე დიდი ორგანიზებულად ბრძოლა და წავედი როვნოში. რო შევედით ეს აი საშინელი შენობა ოლქის პოლიცია წარმოიდგინე ხო აი საშინელი რაღაცა აი კედლები დანგრეული არ არის კომპიუტერი 2016 წელია წარმოიდგინე 15 არ არის არაფერი არ არის და აი რა ვიცი მე აცვიათ რაღაცა არა გათფობა არაფერი არა ყავა არა ჩაი რაც არა საჭმელი არაფერი არაფერი არ აქვთ მოკლედ და გამისკდა გული რომ ასეთი შენობებია ეხლა ჩაუტარეთ თაცბერი და მოვედით ხა სხვა ქალაქში მივდივართ და სხვა იქ ქალაქში სხვა ქალაქში მივდივართ და რაღაც გზაზე რაღაცა დიდი შენობა დგას.
რაღაცა გაბრწყინებული. სასახლე. სასახლე, მარმარილო, დიდი მარმარილოს ესე ვთქვათ, ღობე, რაღაცა გუმბათი ადგას თავზე. გვერდზე რაღაც ტაძარი აქვს, რა ვიცი, აი რაღაც საოცრება ადგილია. ხო, ანუ დიდი რაღაცა ველი, რა ვიცი და ხო და მე რაღაც მეგონა რომ ეს რა არის თქო და ეს ჩვენ პოლიციის უფროსის სახლია. Tipa din ceamă pe care mă zic, zis, s-am s-a cunșit de mădus, dar meni s-a și am s-a s-a cunșit. Ai să-ți corupția e cu acă, ce să e cu acă. Avei la persoa, acu ta, visi, s-a zboari, mă rog. Mă să de cații. Ei, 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 cații mă usănit, da, uiți că reforma, și acum venit comisia, pentru că da, în seriozul e poezii, o magra. Es maxen de bă, e să ti. Contrasti, o mars la ro, ai armă udgănele, vreți și acă, ce să e cu acă, au poliții, ca copile. Mașii, cu ერთი შემთხვევა მახსენდება კიდევ, მეგონი არ მახსოვს შენთან მოყოლილი მაქვს თუ არა, მაგრამ ატესტაციაა და რაღაც ერთ-ერთი გამომძიებელი ზის მოკლედ და ეს კომისიის წევრები უყურებენ რა, ეხა რაღაც როგორ ყובה, რას ამბობს, როგორ იცის ჩააბარა რაღაც ტესტები და გამომძიებელს რომელსაც აქვს 2000 გრივნა ხელფასი, ხო, რაღაც უკეთია რაღაცა მაგარი საათი ხა და ფეხსაცმელი რაღაც აცვია ნიანგის ტყავის ფეხსაცმელი თუ რაღაც ხო და ამან ჩახედა ერთ-ერთმა კომისიის წევრმა ხა და ესო ფეიკიაო. ის მიხვდა რომ დარხეული და შეიძლება რომ მალე მოეწდა. არა, ეს მიხვდა ხო, იმიტომ რომ რაღაცა სხვა რამეზე ლაპარაკობს ხო, რაღაცა იურისპრუდენცია რაღაც და უცხო. ანუ რამე არის ფიქროთ ისეთი ფეიკია ეს გაიღო. Magram, mere iqavi Moldovashi. Ke. Ikats reformebze iqavi. Kriminalu justitsis reformebze iqavi. Kriminal, kho. Kho, ekh ai rogor sheadare Moldova, Ukraina, Sakartvelos ai am amboshi, rom ik rogori iqo. Nu mero chavedi iqo Plakhatnyuki mashin. Plakhatnyuki kho vin ari, anu oligarkhi iqo Moldovashi. რომელიც იყო პარტიის თავმჯდომარე, როგორც ბიძინა ახლა საპატიო თავმჯდომარე, ბოლოს ისიც საპატიო თავმჯდომარე გახდა თუ არ ვცდები. რო ჩავედი, მაშინ იყო არჩევნები კიშინოვის მერის. Ну, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები იყო და ვინაიდან რო ჩავფრინდი, რაღაც რამოდენიმე დღეში ეს არჩევნები ჩატარდა და მოიგო ოპოზიცია. მახსოვს ნასტასი იყო თუ არ ვცდები ოპოზიციური კანდიდატი, მოიგო არჩევნები კიშინოვში. ოლიგარქის ქვეყანაში. ოლიგარქის ქვეყანაში. Ну, ეს დიდი ამბავი იყო ხო და ა რამოდენიმე დღეში საკონსტიტუციო სასამართლომ გააუქმა შედეგები არჩევნების. მართლა რატო? მიზეზი? დარღვევების ჩატარება. ანუ ოპოზიციამ ჩაატარა არჩევნები დარღვევი. ანუ ოპოზიციამ გააყალბა არჩევნები, იყო მიზეზი. ესე და მერე დიდი მიტინგები იყო, გამოსვლები იყო. ნერე დაარბიეს ეს მიტინგები, რა ვიცი, თავის პრესნაზებს კი ყავდა და ბოლოს ის პოლიციის უფროსები ვინც იყვნენ იქ. მერე აი დაასანქცირეს, ხა დაასანქცირებულია ერთ-ერთი. ესე იგი ფაქტიოდ იმას გავს, ხო, ქუთაისის ამბავს, შენი ქუთაისის ამბავს. ქუთაისში ხო მოიგე შენ პირველი ტური, ხო? პირველი ტური მოიგე და მე რაღაცა 2000 ხმა თუ რაღაცა გაგიქრეს თუ რაღაცა ესეთი. არა, ქუთაისში მოვიგეთ პირველი ტური. ხო. გადაუსწარით ქართული ოცნების კანდიდატს 2000 რაღაც ხმით. მეორე ტური წავაგეთ, ანუ დაუმარცხდით მეორე ტურში 2000 ხმით. ხო. და ჩვენ გაგვიბათილეს 2000 ბიულეტინი. და პლუს 1500 კაცი გადმოწერეს საშუალებების დაწესებულებაში, ანუ ციხეში. ანუ ჩაოლებრივი მაცხოვრებლები. ციხე გაიზარდა 1500 კაცი. იქ ხო, სადაც ხარ, სადაც იხდი საშუალს, ხო? ანუ იქ აძლევ ხმას და ისე მოხდა, რომ ეს ციხეში, ციხე გაიზარდა უფრო იმ ადამიანების რიცხვი, ვინც იქ აძლევდა ხმას. ანუ ესე იგი სხვა პატიმრების სახელები წამოიღეს აქეთ და მე რომ თვითონ შემოხაზე და ჩაყარეს, ხო, რეალურად ეგ ამბავი ხა 1500 პატიმრები. ისე ამოწყდა ეხა. ხო, იქ თქვა. მერე წავიღეთ ეს არჩევნები სასამართლოში, მაგრამ მერე მურუსიძის სასამართლომ თქვა, რომ ესე არ არისო და მოკეთა ესე. იცი რა არის, რამდენიმე ესეთი კითხვა მინდა დაგისვა და თუ გამო თუ გამცებს სწორ პასუხს თუ შეგიძლია. ნერვიულობ? დაკითხვა რა. როგორ წავა ბიძინა ივანიშვილი? ანუ ესეთი კითხვა და ოთხი სავარაუდო პასუხი მაქვს. არასდროს, არასოდეს, არჩევნების გზით, მშვიდობიანი აქციების გზით და დ წავა კი. არა, წავა. იცი, მე არ ვარ მომხრე ბიძინა ივანიშვილის მითოლოგიზაციის.
zogadat. Ara. Imitoro, es ragatsa Evropeli optimist. Es mitologizatsia. Anu mitebi sheikda, ro Bidzina Ivanishvilis aks khanzomlat sheudlia qvelaperi ragatsa qelgan alagebs, anu ikats alagebs, akats alagebs, amerikelebtanats alagebs. Ara, es ase ar ari, anu piriki tu ramis eshinia Bidzina Ivanishvilis, eshinia ro misi finansuri kapitali sheileba gatsamtordes, kho utseb sanktseb. Lakhat nu ke esa iqo ძალიან მდიდარი იყო, უზღავი ფული ჰქონდა და საერთოდ გაცილებით უფრო კარგი ურთიერთობა ჰქონდა თქო დასავლელ პარტნიორებთან თავიდან და მერე უცებ რაღაც უცებ კოალიცია შეიკრა და გაქცევა მოუწია ხო? Მე არ ვარ მომხრე რომ რაღაც ვიმე ესე თქო დაისაჯოს სასამართლოს გარეშე ნამდვილად, მაგრამ ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ არაფერი არ არის თქო წარმოუდგენელი რეაქტიურად ბიძინა ივანიშვილი წავა ხო? უმჯობესია არჩევნების გზით. Მე მქონდა აქედან ორი ვერსია იყო სწორი პასუხი. რომელი? Gwinda archevnebis gzit, mara tsava ki, ai e garis meore pasori pasu. Nu, da tsavit. Ome khmaknas, me mina tsarmatebebi gisuro khatia. Didi matloba, asave. Zalyan dit patvisksem. Me imedi maqs rom zalyan saintereso ikneba archevnebis periodi, ratkma unda shentan dakavshirebit. Da ratkma unda, nu, ghmertmaknas rom es evropeli optimizmi qvelas ca uhuzot. Ჩაულებრივი ოპტიმიზმი ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვესმოდეს, რომ ჩვენ აქტიურობას აქვს შედეგი ყოველთვის. Ძალიან დიდი მადლობა. ხატია დეკანოიძე იყო ჩვენი განაცხადებისთვის. Დიდი მადლობა ხატია. Მადლობა. Pasă, telemagurile vom avea ședința de semnă. Da, să sălul spui o așa, dar etmane ce uște bizuș, da, te-ai cunoscut și așa, unda gavicse, chiar și să cum ai unda utano, băcurianși, si de drept eșic opila gâchis duli abregat. Vați mi tinele la să cum ai mi gâx, răgat cebe mi gâx, tot de tip. Ce am? Gadatsemis generaluri sponsoria PSB. Chemi ojekhis aptiaki.